Tito Cinzadze sakhali filmi Monrealis shemde kinofestivalebze mogzaurobas da jildoebis mopoebas ganagdzobs ert sivrcese da umokles droshi gadaghebuli surati evropeli kinokritikosebis moetsonebas imsakhurebs Cinzadzes psikhologiur dramas romelis ukve randomime festivalis favoritia kartveli maqurebeli ortveshi Tbilisis sheaphasebs. Dekembris dasaqesi Tbilisi kinoseansebs ukve mesame daetmoba ert-erti mnishnvelovani premiera romelis Tbilisis saertashorisu kinofestivalze kinomoqvarulebs elodebat ukve gadaqvedelia. Tito Cinzadzes bolo namushavars kartveli maqurebeli saertashorisu festivalebis shemdeg pirveli nakhavs. Quella c'è un film slide spettacolo più matutri e sta gambato a gelleva marmostoci presenti da che den gambinare tbilisi ჩვენება არის ძალიან მნიშვნელოვანი. როგორ შეხედავს ამას ქართველი მაყურებელი? სანამ დიტოს ფილმი, ასე ვთქვათ, სხვადასხვა ფესტივალებზე იქნებოდა წარდგენილი, ჩვენ უკვე მოლაპარაკებულები ვიყავით, რომ დიტოს ფილმის პრემიერა შედგებოდა ჩვენს ფესტივალზე. ეს არის ჩვენი ტრადიცია, იმიტომ რომ ფესტივალი ტრადიციულად საშუალებას აძლევს ქართველ მაყურებელს და კინოს მოყვარულებს ნახონ არა მარტო ევროპული და ამერიკული წარმატებული ფილმები, რომლებმაც მნიშვნელოვანი პრიზები მიიღეს საუკეთესო ფესტივალებზე, არამედ იმ ახალგაზრდა, ასე ვთქვათ, კინემატოგრაფისტების ფილმები, რომლებიც სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ საზღვარგარეთ მუშაობენ. Tito Cinzadzes ფსიქოლოგიურმა დრამამ სახელწოდებით შემოჭრა მსოფლიო კინოკრიტიკოსების ყურადღება და მოწონება უკვე დაიმსახურა. ჯერ მიუნხენის, შემდეგ მონრეალის და ბოლოს სანქტ-პეტერბურგის საერთაშორისო ფესტივალებზე ქართველი რეჟისორის ნამუშევარი საუკეთესოდ შეფასდა. ერთ სივრცეში და მცირე დროში გადაღებულმა ფილმმა შემოჭრის რეჟისორს და სცენარის ავტორს მონრეალის საერთაშორისო კინოფესტივალზე ჯიურის სპეციალური პრიზი მოუტანა. არ ველოდი ესეთ სწრაფ თქვათ რაღაც წარმატებას, მაგრამ მოხდა ისე, რომ სამ ფესტივალზე აჩვენეს, მიუნხენში, მონრეალში და სანქტ-პეტერბურგში. გასაგვირი ის არის, რომ სამივეგან ძალიან მსგავსი რეაქციები იყო ამ ფილმზე, იმიტომ რომ მსგავსი ფილმი არ არის, თქვა, ერთ ჟანრიანი, თქვა, დრამა, კომედია, თუ შერწყმულია ბევრი ჟანრი. სიუჟეტის მიხედვით გარდაცვლილი მეუღლის შორეული ნათესავების მოულოდნელი სტუმრობა ბურკჰარტ კლაუსნერის პერსონაჟის რუტინულ ცხოვრებას თავდაყირა აყენებს. კონკრეტული გაუგებრობა კი რეჟისორის აზრით საკმაოდ მასშტაბურია და ის მთელს ევროპულ საზოგადოებას ეხება. გერმანელ მსახიობთან ერთად დიტო ცინცაძის დრამაში მთავარ როლს მერაბ ნინიძეც ასრულებს. ესეთი რეაქციები, როცა ამ ფილმში დაინახეს მეტაფორა დღევანდელ ევროპაზე. Ანუ შემოსევა, ანუ შესევა, რაც ხდება დღევანდელ ევროპაში, როცა სხვადასხვა, თქვათ, აღმოსავლეთ ევროპიდან თუ იქიდან თუ აქედან უამრავი ხალხი მიედინება. ამიტომ თქვი, რომ არა კორექტულია პოლიტიკურად. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ დიტო მოახერხებს ჩამოსვლას, იმიტომ კიდევ ახალ ფილმს იწყებს და მე მინდა, რომ მას კიდევ წარმატებები უსრულო ამ ახალ პროექტთან დაკავშირებით, მაგრამ მერაბ ნინიძე ნამდვილად იქნება ჩვენი ფესტივალის საპატიო სტუმარი და არა მარტო საპატიო სტუმარი, არამედ პატარა სიურპრიზიც გვექნება. შემოჭრას ქართველი მაყურებელი ორთვეში შეაფასებს თბილისის 13 საერთაშორისო კინოფესტივალი 3-დან 9 დეკემბრამდე.